12 ივლისს საქართველოს ეროვნული ნაკრები ჩოგბურთში დევისის თასზე ევროპის მესამე ლიგაში საასპარეზოდ მიემგზავრება. საქართველოს სახელით 4 ჩოგბურთელი ითამაშებს. დევისის თასის ევროპის მესამე ლიგაში 13 გუნდი გამოვა, მეორე ლიგაში ასპარეზობის უფლებას კი 2 საუკეთესო მოიპოვებს. მესამე ლიგაში მოგეხსენებათ არის ისეთი გუნდები, რომლებთანაც თამაში ძალიან რთულია, მაგრამ ჩვენ მაინც იმედიანად ვართ განწყობილნი. კვიპროსის პირველი ნომერი გახლავთ ბაგდატისი, რომელიც რამოდენიმე წლის წინ იყო ავსტრალიის ღია პირველობის ფინალში. ასევე მეორე ნომერიც ძალიან კარგი ჩოგბურთელი ყავთ. ჩვენი კონკურენტი არის ასევე ესტონეთის ნაკრები. ძალიან რთული თამაშები გველის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს რთული უნდა დავძლიოთ. ყველაფერი კარგად უნდა შეჯერობით, ახლა მესამე ზონაში ვიმყოფებით და შევიცდებით, რომ მეორე ზონაში გადავიდეთ, მაქსიმუმს გავაკეთებთ ყველანი. ძალიან რეალური არის ჩვენ, ალბათ მეორე მესამე განცდილები ვიქნებით და ჩემი აზრით, წეს უნდა გადავიდეთ, არ იქნება დიდი პრობლემა.